დღეს ვანოს შოუში ნახავთ. ზარქუას და სანიკიძეს არაბეთში ციხე ემუქრებათ? ანუ ვერ გავიგე რა ხდება? არაბეთის გაერთიანებულ საემიროებს დიპ შეიხები მართავენ თუ რა ხდება? აქ ხო პოლიტპატიმრები ყავთ. ეხლა თვითონ გაიჩიდნენ იქ პოლიტპატიმრებად. ბენზინას ფული, მთელი ქონება სულ გაეყინება. ახალ მოდელს წარმოგიდგენთ მურუსიძე პრო 14. დაგიმტკიცებს, გაგიფორმებს, კანონების ძლეთამძლეა. რაც ყველაზე მთავარია, ეს მოდელი კვერცხგამძლეა. გაყინული პოლიციელები იცავდნენ მოსამართლეებს, რომლებიც სითბოში ძღებოდნენ. სოლომონის განძს! კრეზის სიმდიდრეს, ლეგენდად ოქროს ლალს მობრდღვიალეს. მე მირჩევნია ერთი ხარება ბაბილოსთან რომ შეიფრთხიალებს. აი ესეთი გასასრიგი და ეს ორი მიკროფონი ხო უჭირავს და წერს ვიღაც ადამიანს რა მიადგა და ის ჩვეულებრივად ეუბნება რაღაცას. შექში ჩავარდი. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე.